მეშვიდე სერიაში ვლახავთ 17 წლის მერე. არ გამოტოვოთ ხვალ კვირას. ბიჭო, როდის უნდა გაგვაცნოს შენი შეყვარებული? აუ, რა ვიცი რა. ხო გითხარი ბიჭო, დაუახლოვდები და გავეცნობ კარგად. ხო დაუახლოვდი, აბა რა. მერე ამოიყვანი დღეს. ამოიყვანი, რაღა დაგვრჩე, ამოიყვანი, აი, ამოიყვანი. ბიჭო, ხო. დღეს ოთარა გვეპატიჟება სახლში. რაზე? რაზე და იმამ რა ქვია? ბეგემოტმა უნდა ამოიყვანოს თავის შეყვარებული და გაგვაცნოს. ო, მაგას რა ჯობია, ურა, მე გამემზადები. კაი, მიდი. მე შევჭამ არადი საჭმელს. საყვარელო, დღეს უნდა ავიდეთ ჩემი დედაშვილის სახლში და უნდა გაგაცნო. აუ, ხომ არ მეჩვენ? არა, ჯიგარო, არა. აუ, ძალიან კარგი. აგი, რო გეუბნებოდი, ლობო. აგი, აი ეს ის გოგოა. და დღეს გვეპატიჟება ოთარა სახლში ამოდითო რომ გაგვაცნოს. ო, კარგია, ჯიგარო, კარგია. და რა ქვია, სუფრა იქნება? რა ვიცი ახლა ოთარას კითხე იქნება თუ არა ქეიფი და რამეები. საყვარელო, კუ დაპატიჟო. როგორ არა უნდა დაპატიჟო, აბა ის არ შეიძლება, ჩვენი დედაშვილია. ხო, კაი, ვიხურე, რა იყო. დაპატიჟე. ისა, კუ, შენ ხო მოდიხარ ოთარას იმაზე. ოთარას სახლში რო ერთი ბეჰემოტმა გოგონა გაგვაცნოს და ხო, რა ვიცი, მოვახერხებ რა სამსახურის იმეებზე. ხო, კაი. არ გამოტოვოთ, ეს სერია საუკეთესო იქნება. არ გამოტოვოთ ხვალ კვირას საღამოს საათებში არ გამოტოვოთ მეშვიდე სერიალი.